ესე იგი, რატომ ვდგავართ ამ სიცხეში შუა ღამისას წირკანში, აი ეს ამდენი ხალხი და ისე იქ რო წევს ისიც უნდა მოგვეხმაროს. საბა! საბა! გამოდი. ესე იგი, ერთი ჩვენი გამომწერის ავტომობილის გაკეთებას ვიწყებთ დღეს. უბრალოდ დღეს შემოაგორებთ და ხვალ არა და ზეგ და მოკლედ დღეს შემოაგორებთ და დავიწყებთ. ნუ ამ ვიდეოში თქვენთვის რა თქმა უნდა წამებში გაგრძელდება ეს ყველაფერი, მაგრამ შემოღების არა და შემოყვანის პროცესი იმდენად საინტერესო იქნება მაგ ავტომობილის, რომ გადაღება ღირს. ორი მიზეზის გამო. ერთი იმიტომ რომ ვიღაცა დეგენერატმა მოათრია და რაღაც მანქანა დაუგდო წინ და მეორე იმიტომ რომ ის რასაც მოვათრეთ და ის რაც უნდა შემოვიყვანოთ, არ დავიღლები არასდროს არ უნდა მოიქცე. რვა მანქანა ესე რო დგას წინ არ უნდა დაუყენო. ბაბაშვილი რო ჯართი! გადი გადი! არ დაიღალაო, რა დამღლის მაგის დედა ვეცი. აღარ მოკვდა. აღარ ჩაწახდა. აი. ეხა გვინდა ტროსი, გვინდა თენგოს X5 და წავედით მინდორში. მივაკიდე. მოდი მოაწერ რა. არა, რა უნდა მიაწვინო? რა უნდა მიაწვინო? მოდი წინიდან ტრავერსს შემოხედე აბა ერთი. სად უნდა მიაწვე ბიჭო, რას უნდა მიაწვე? რა? უკან ავაგოროთ ტოქსი. მოდი მააყენეს აბა. კაი გააჩერე, ხო? ბიჭო, რეზკად რო დავდე, წვეტიანს ვერ გავხდი უკან. შენ მანქანას თავი დაანებე, შენი მანქანით და ეს ფანარი აშკარად კაი არის. არა? არა, რა ბუზები მეხვევია შენ. აჰა. სად არის? ხო. ნელ-ნელა გაჭიმა. რამხელა ბიჭო, სად უნდა წავიდ? გადავიდა მეზობელთან შეჩემა. მოიცა აქ რა ის გასულელებული. მიდი საბა, მიდი. წადი, წადი ჯერ ადრეა, წადი კაც. დავაი. მოიც. ეს უკვე გაგორებული ხო ჩემი. არა, ამა, მოდი წინიდან მოაწექით ბიჭებო, ამას გავაგორებთ. კაი ხო, კაი. მუღამ შევიდი. კაი, მერე გადაგდების დრო რომ მოვა, კიდე შორიდან დავათრიოთ და. აი, ეგ უნდა ქონდეს მე მგონი. Я так думаю. რავი, ეგრე გამოიყურება ეს. რამდენი ვეწვალეთ მაშინ. თვალი რას ნიშნავს? და რა აქვს მერე მან? ანუ შენ გინდოდა გახსნაც, მოდა ჩვენ გავხსენი. როგორ ხსენით მერე რა ხდება? რა? იქით ესეთი არა აქვს? არა. აბა სად უნდა დაუბოთ? რავი მაგ დედაც. რამე სპეციალური აქვს დაბუქსირე? ხო, ანუ აი იდეაში არ უნდა დააბუქსირო. წინიდან რო დავაბუქსირო. ბიჭო, წინიდან ბამპერს გავაფუჭე. ასოს. ნეიტრალში ხო არ? არაფრის საშუალება არ აქვს. ნუ ეგრე არ ჩამოგორდა. და გიტარაზე ვერა? ბიჭო, ბამპერი აქვს ძალიან ბოლომდე. და სულ ხელით რო გავაგოროთ. და რა პრობლემა ანუ, ვთქვათ რატო არ ვშორით მაგას? რავი, აი ხა მოვიფიქრე. აბა წავედით. წავიდა. ფარებს მაინც და მაინც. კიდე ყველაფერიც გაფრთხილდა. წინ უკან. წინ უკან წავიდა. ეგ არის ისაური ბიჭო, რა ქონა ტორმოზი ცოტა გაასწორე. ეხა აიღე. შენგან თუ ჩემგან? მარცხნივ მაქსიმალურად. ჰელიკოპტერ, ჰელიკოპტერ. არ წამოზდო. იდი, მიდი. მე რამხელა. დავაი, ეხა. დავაით, მივაწექ, მოისვენებ. მიდი, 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 მიდი. ჩართე. არ დანებდე! დაიჭირე, ტორმოზი დაიჭირე. ეგ არის რა. მიდი! დავაი! დაუშვი! ერთი, ორი, სამი. რამ სიმძიმე ხარ? მიდი, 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 მიდი. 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 ჩაური აქვს რა. ესე იგი, ეხლა რა ხდება? ამ ავტომობილს ბევრი ვარ ვადიაგნოზოთ, ვიცით რომ ძრავი აქვს გაჭედილი. ძალიან მაინტერესებს შიგნით რა ხდება, დავშლით და მერე უკვე ვნახოთ რა დაგვხდება და იმის მიხედვით დავაწყებთ. ძალიან მინდოდა რომ ამ ავტომობილით, უბრალოდ ყოველთვის მომწონდა რა ეს ავტომობილი. ნავიგატორები რო მყავდა მაშინაც, ეხლაც და ალბათ მომავალშიც მომეწონება და აი ეს საინტერესო იქნება წარაკუა ელექტრ როგორ მოერევა ამ ხრონგს. ძალიან დიდი მადლობა პაპო, ყველაფერი გავიგონე. დღეისთვის ბრძოლა დასრულებულია, აკუმულატორი დაიტენება. ეხლა ყველაზე მთავარი რაც იწყება, აქედან აი ამ რაღაცის ამოღება, რომელიც ნამდვილად არ იქნება სასიამოვნო პროცესები 100 ათეულის ნუსხაში. შეიძლება 100 ასეულშიც ვერ მოხვდეს. და ყველაზე საინტერესო ის არის ჩვენი ამ წე რამდენად გაგვიქაჩავს ამ მანქანას. თუ ოცი და თუ გააკეთა, კი აწერია ზედა 4 ტონა, მაგრამ როგორც ბევრი რაღაცის არ მჯერა, რაც აწერია ხოლმე, ისე არ მჯერა ამ პადიონიკის 4 ტონობის. ნახოთ რას იზავს. იმედია თავში არ გავირტყავთ. დღეისთვის ეგ არის, ხვალ გავაგრძელებთ. ესე იგი დღეს ცოტა დაგვიანებით დავიწყეთ გადაღება. მოკლედ კაპოტი მოვხსენით. იმიტომ რომ აი აქ რამის ჩალიჩი სხვანაირად შეუძლებელია. რადიატორი ჩავხსენით, გავანთავისუფლეთ, ვენტილატორი ამოვიღეთ. ვცდილობთ კოლექტორი მოხსნათ, რომ მერე უკან ქვედა მხარე დავშალოთ და რამენიერად ძრავი ამოვიღოთ. ჩანაფიქრი ეგეთი გვაქვს, რომ პირველ რიგში ძრავი უნდა ამოვიღოთ და დანარჩენზე მერე ვიფიქროთ რა გამოვა. იმდენად დაბალი მანქანაა, რომ აი კაპოტიდან აკეთებს პირდაპირ პაპა ყველაფერს, საერთოდ არ მოუწია აი ეს პოზიცია. პაპო, ბადრავი გიყვარა შებადლია რო შენ. ჩამომსხენით. ეს კაი მოხსნა გასაგებია და შენ დაყენება უნდა ნახო. ის დროს მე ზუსტად. მართლა ეს არა დამავიწყდა მეთქვა. მადლობა ბახარას. სინათლეში რომ ვმუშაობთ. ნათურები ისეთი გვეყენა ჩვენ ეხა იქ რო აყენია კუთხეში და ესენი ბახარამ მოგვცა. და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ბოქსი ისევ განათდა და ისევ ისეთი ლამაზია, როგორც თავიდან იყო. გამოიწერე ცუდი ხელოსანი და სავეჭო კაცის არხი. უი, პაპა, იცი რა დავამუღა მე? აი ეს ხუფი იხსნება ცალკე კოლექტორის. და საგრძნობლად გიმარტივებს ცხოვრებას. ამით? ეგ ერთი ცალი უკან აგდე, თითო-თითო იქით ექნება კიდე. დაჟე არ გამოვრიცხავ, რომ მაგის ქვეშ კიდე რაღაცა იყოს დამაგრებული კოლექტორზე. ხო, მაგრამ აი მაგ ხუფს რა მუღამი ქონდა ვერ ვხვდები. ანუ რა თუნდოდათ. რა მოიგონეს. დიზაინი რო ქონოდათ ზევიდან, ის რო დაიფარებინათ მერე კადილაკი ის. ისე არ დაიფარებოდა? არა, ისეც დაიფარებოდა. ანუ რა ჩანაფიქრი იყო? ტემპერატურა? ანუ რაღაცა იმენა იჭერს რა. ორივე მხარე ბოლომდე ამოდის აი ეს. ხო. კოლექტორის ბოლტი არ გაქვს მოხსნილი მაგას ისახი? ხო, ის მოხსნი, ამისი. ხო, მაგრამ კოლექტორი ეგრე როგორ იმოძრავებს ბოლტი რო არ ქონდეს მოხსნილი. არა ძმაო, რამხელა ხოდი აქვს შეხედე, აბა აწიე კოლექტორი. შენ გინდა თქვა რომ ბოლტს უჭირავს იქ უკან? კაი, მიდი აბა. ვა, კოლექტორი. ესე იგი ხუფი ტყუილად რო ხსენით ეგრე გამოვიდა. ხო, კაროკი ზედა ბოლტებს აქედან მივუდგეთ ძალიან ნეჭო. მოდი აი ეს ტრუბკებით დავიწყოთ რა ცხოვრება. მაინც ჩასახსნელია და მაინც. და ეს უფრო ასხია. ე ძალიან შორს მიმწევ ყველაფერი ისეთი ესხა რა. ხო. ეს კალარიც რო შეეფერება ეგეთი. მე რა მაგარი პრუჟინა აქვთ აქ. ძალიან. ვა გამოცდად. ჭკვიანები არიან ძმა. ცხოვრებაში ვერ დაждდა ესეთი. იმედა რა, ამერიკელები არის. ხო. ამორტიზატორი ა ტოლო. ოჯემ. და ეხა აი იმას ვქნათ რა ქვია, რულავოი ჩავსრათ. წინ რული დავამაგროთ შეგ. აუტკა საიდან უნდა გამოვთავისუფლოთ პაპო რამე ვერსია ხო არა? კი. აბა. და აქ შიგნით უნდა დავშალოთ პროვოდკა? აბა რა ვერსია გაქვს სხვა? ძრავს ამოვაყოლოთ. თუმცა აი აქ რომელიმე ეს რა შტეკერი მოეფიქრებინა. მაგას ნამდვილად ვიზავთ. სალონში არ შედის, აი იქ გადის. ვიცი, ერთი აგერ მოდის. ხო. და ერთი დაბლა მიდის აი იქ სადაც ქვეშ. ნუ არ ვიცი სად მიდის რა სად იცის. ლამდაა დავიჯერო. წარმოდგენა არ მაქვს აი იქ სად მიდის. უკან კიდე იმდენი შტეკერი იქნება ქვეშ. რომ არა, ეს აქედან უნდა განთავისუფლდეს და ძრავს უნდა ამოვაყოლოთ, ბოჟო, დავიტენჯებთ ამ პროვოდკაზე ჩვენ. ბიჭო, ხო შეიძლება რომ ძრავს ხო ყოველდღე ძრავის პროვოდკა არა? კომპიუტერიდან გადახსნა ორი შტეკერი გაგმო და წამოიღე. კი ბატონო. მერსედესი, მე აუდი. კარობკაზე ერთი შტეკერი მოხსნა რა. აქ ზევით ნახე რა ხდება. აი ეს არ არის აქედან პრავო, მაგრამ აქედან ნახე რა. ერთი პროვოდი, მეორე პროვოდი, მესამე პროვოდი, აი ეს სად მიდის ვაფშე ხურე მამუზი. რა დადგა, ჭმად დადგა. ამას რატო კაბინის შტეკერია ერთი წალი და ეხდება ეგრე? არა, უნდა ამოვაღულოთ პროვოდი ზრავს. მერე იქ ჩადებულ ძრავზე აი პროვოდკის გაკეთება იქნება პიზდეცი. მივატარე. მეგობრებო, ამის მერე პაპო მუშაობს მხოლოდ ესეთ მანქანებზე. ანუ შიგნით ჩავა და ისე ამოიღებს. ხო, მანქანას აღარ იტანს. შენს თუ ჩაეტევი თუ? აქამდე ჩავსულიყავ. ბიჭო, ჩახვედი თუ ჩამოგწიეს თუ როგორ ქენი? არა, ჩავედი. ოკეი. შენ ჯერ ვერ ეტევი, ხო? არა, ნუ ჩა რა ჯერ ვერ ვეტევი, შენზე პატარა ყიფი გუშინ ჩემ. აი ესე მოთხენ და მივარ. შეჯება, ყველა კრუჩი და უნდა ჩაყარე რა თქმა უნდა. კრუჩი აღარ დარჩა. აი ბოგზერი. მე ჩაიკუზე, ემხელა ადგილია კი ამოიღებ შეჭება. აა ტანი პაპო რო იძახდა. ედა. დაილოცოს BMW ეგ როგორ ვერ გადავიღეთ. ვინ ჯდახდა? პაპო. მე არაფერი არ მithქვს ისინი რო ვყო. აი იცი ეგენი კი მე მსგავსი არაფერი არ მithქვს. აი რა ხო ერთი ეხლა ძალიან მაინტერესებს. რასთან დაკავშირებით? გამომწვევი. მე მგონია რომ ის უნდა ჩავხსნათ და ჩამოველოთ მთლიანად. აუ, მაგრამ შეტკები გამჭირდება. მინიმუმ ერთ წელი მაინც. ამოდი. ა? აბა მე იქ ვერ შევძვრები რა. ვერც მე ვერ შევძვრები, შეჭე. მაგნიტით იცი. რა მაგნიტი ძირს მანქანა? არა, აგერ. კი არ ვიცი. მეორე? ეხა ბოდიში. მეორე სად არის მე რა ვიცი. მანდ უნდა არ არის აქ. აგერ არის. ო ერთი პლუსი აქვს ახლოში დაყარა ყველაფერი. კაი, ეხლა ზეთისის გაამინე, ჯეკი მაინე და კარობკა გამავიღეთ. კარობკასთან ვიღებთ მუֆტასზე ტოვეთ. იმიტომ რომ ძრავს ვერ ვატრიალებთ. ო. და მერე მუფტას ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ რამენაირად მივუდგებით და ბოთებს დავუშვებთ. საითახო იქნება, როგორ ექნება, არ ვიცი. რატომღაც მგონია, რომ ქარხნულად გამომდინარე, რომ სტარტერიდან უნდა მოახსნას რა. შანსი არა. რა როგორ აქვს გათვლილი არ შანსი არის. სტარტერი სად არის? სტარტერი იქიდან აქვს შიგნიდან რა. მე მირჩენია რომ აქედან ქონდეს. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ნახოთ. შენი დავალა იქ. კარობკის ხო? ხო. თავიდანვე რო წამოვიდა. ცი. ძალიან საკაითო წამოვიდა. თუ რო შუ. ეგ მუფტა მე მგონი ამოღებაში იატაკადომა. კაი, ერთი ბოლტი აქ აქვს, ერთი ბოლტი აქ აქვს. სამი ბოლტი აქვს. ხო, ვიცი. ერთი უნდა დაიჭიროს, მეორე დაუშვეს. მოწყვიტე. ბიჭო, აი როგორ აქვს იცი ყველაფერი გაკეთებული მარტივად კი და მუშად. და მუშა, ხო რა, ანუ ტორმოზებს რო არ ჩავთვლით. ბიჭო, ტორმოზებიც ხო ნუ ეხლა ტრისტატიში არ უნდა წახვიდე რა. გაჩერდება. კარიკეტე რა, მოსაფრები რა. კი, კაცი. რა, აი ისეთი. ამისია თუ არის შეჭე. ამის რამე ნაწილი ხო. ყველაფერი არის. კაროჩე, კომპრესორის კიტები, ტურბინის კიტები, რა, რაც გინდა სულო და სულო რა. სვაპები, ყველაფერი. არა. მოშეულია? წეღარაც მოუშვა ისე. აი მე არ მომიშვია. არ მოიშვიო? აა. ყველაფერი მოშვებული რანაირად არის მანქანაზე. ანუ რა ხდება ისტორია რა არის ვერ ვხვდები. ეგ ბუგელები თუ დაგვხვდა ეხა მოშვებული მერე ნახე. მერე ვიყავი. მერე ნახე შენ. ავი ბიჭო, თავი. როგორ გაცდი, იცი? ვიცი. იქცენი ხო მაინც ისე გაცდი. პა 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 პა. მე კი. მე ვიცოდი მე მეც ვიცოდი. მე არ ვიცოდი. მეთქი ხო არ მოუშვა და მოუშვა. წნევა გვაქვს აბა. გაგდის პაპო, გაგდის. მოდი ბიჭო, მოდი. დალბაიაშე. მოდი. შეგიძლია ჩემ პალმატონები ჩასწრო. აქეთ ვაფშე პალმატონზე ვოლტი აკლია. ხო და რა. აღზე არა ვარ რა ხდება, ანუ ვერ ხვდები. ის მაგრად ამევასე. მოკიდე ხელი, წაიღო, წავიდა ეგრე არ არის. ძველები წავიღო, წავიდა, წაიღო ეგრე. ბიჭო, მაგრად ამევასა? ბიჭო, კი, მე. ძრავი არის ცუდი ამოსაღები, ოღონდ ისიც ნახე ძრავის ამოღება ამაზე არავის არ უფიქრია საერთოდ. ამაზე აწიე? პალმატონის -1 ვოლტი. მოწყდა? არა. აი ეგ არა, ეგ მინუსი არ არის. ცვეთში ან ყველაფერი როგორ აქვს, იცი გაკეთებული? ახლა გალოკას მინუსი. რომ უნდა ახადო რა. კი. ახადე და იბატონე, იმენა. ხო, აი, კუზა ახადე და რაც გინდა ის გიქნია რა. ის 12 სანტიმეტრი. მაინც ვერ წვდები. რა გინდა, მოდი რა. გდია სადმე? ხო. გამოდი, მომეცი, გამომართვი. დებილი. დავიწყებ. აა, ისა. ამის მაგნიტით ამოღებას ვცდილობდი წეღან? არა, შეჩემა გავუშალე მეთქი, იმას ვიზავდი. მერე შვილი რაო. რანაირად გაჭედილი ხარ? მაგრა გაგინე სულ. პაპო მაგინებს მე? არა, შენ აგინებ პაპოს. მე ვაგინებ პაპოს. შეჩემა ამასობაში ჩრდილს ვხედავ და ამასობაში რაინდად გაყურთე. რანაირად გაჭედე შეჩემა? ვერ აჰა, მაგნიტი. რო ავწიოთ მანქანა ვერ გამოვიღებ? მოდი ხელი მოკიდა. კაიო, ჩემი თავი. აქ დადექი, აქ. თავის კადრი არ ხდება. აი ესე იყო შუაში სადღაც გაჭედილი. აჰა, ჩავარ და რა ვიზმო. მე კადრებს რო ნახავ არ მაგინდა. ო, შენ მოგი ერთ წინ არ მოგაჩა ძრავი პაპო. ქვემოთ მიგაქვს თუ ზემოთ მოგაქვს? რავი სად მიხდი ჩემ. აჰა. იქ რა არის ბიჭო? ჩავარჭო იქნება ნაკლები გაუვიდეს. ეგ არის შუპი. ეს არის ნაღდი ძმაო. ახმეტაებ და სარაჯიშვილზე შეგიძლია გაზომოს ეს. ბიჭო ძალიან დიდია. შენ ამდენი ხანი გეჭირა ეგ ძრავი? არა. როგორ არა დაგინახე? აჰა, კი მე ეს ჩადირა შენ რა. ვერ ვწდები შეჩემა აქედან რანაირად გაუტარ გამო. მიდი გვაჩვენე. მიზარება, თორე მართლა ჩავარ და შენ ფართოდ დავრჩები აი. ეჯარება, თუ ება ჩავიჭრა. მოდი, მოდი. მოდი, მოდი. რიპი დაატოვე, აბა ერთი. ამას უყურე, აბა ღირს. მიდი. მიდი, მიდი. ო, ფრიწ. ფრიწ იყო უკვე ესე ჩავეტ. ო. ეგაც. სნაიპერზე არ გარდა. სწორად მაინც გაატარე, მოხლართავ მადე. სწორად ვატარებ, რა გინდა? აი იმის ქვეშ გააძვრინე შეჩემა რა რამე. გამოვაძვრინე, კაი, რა გინდა? რანაირად გამოაძვრინე, მაგრამ მაინტერესებს, მაგრამ რა იქ, რა მი? არაფერი გიყურებთ. ჩვენ და კი არ შეგიკრიბია შეჩემა, გადააბო. მე ფრიწი ამბობ მინდა. რას აკეთებს? ხლართავს შეჩემა. ამოდი ეხლა ამოდი. მე აპეჩაია რო ეს თოკი რამეს იზამს. თავი გადასაყვანზე არ იქნება. არ იზამს არაფერს. ეს არ წეღან თუ შეიძლება. ტურურურურუ. გავაშიშვლეთ ძრავი, ასე ვთქვათ, ბევრი საინტერესო გაშიშვლების პროცესში არაფერი იყო, იმის გარდა რომ ზოგ პადმოტრონიზე ბოლტები ეკლდა, ზოგი პადმოტრონი საერთოდ მოშვებული იყო აი ამ მდგომარეობაში. ესე ხარც გადაგვიჭერია, არაფერი არ გვიქნია რა. აი ესე იყო პირდაპირ ეს ბოლტი, აი ესე იდო. ანუ კრუჩი არ დაგვიდია აქ საერთოდ, ხელი არ გვიხლია, ეხლა მოვკიდე ხელი პირველად. ეს იყო აწყობილი. ზოგან ეს საბოლტი აკლდა, ანუ რა მოხდა ვერ გავიგე რა. ვინ ქნა, რატო ქნა, რა აივანდალიზმა ვერ მივხვდი. იქითა კრეშკა ახდილი იყო მანქანა რომ მოიყვანეს, აქეთა კრეშკას ეხა ჩვენ ვხვდით პირველად. იქით რა ხდება არ ვიცი, კრეშკაში ძალიან მაინტერესებს. არა ჯერ იყოს აქეთა მხარეს დავშლი და მერე იქით გადავალთ. ეგ რამდენი ნიუტონით ეჭირება შენი აზრით? 25-ით. არა, 25 მაგისთვის ძალიან ბევრია. ჰა? 25 ძალიან ბევრია მაგისთვის. ძალიან ბევრია? ხო. მაგრამ არც მე არ ვიცი რამდენით ეჭირება, სავარაუდოდ ნიუტონი და მერე გრადუსი ექნება. ნუ კაი, M8 კი არის. ეს ვიცი რომ სწორზე უნდა გამასახო. შეამოწმე. ესე ხო? ხო. აი, თავი ნახე. აა, რამდენად არის. კაი, დასი, დამოვში. ეგრე, ეს ეგრე. ეს უფრო დახტოდა, თითქოს მთლიანად. ბუქში. ესეც იგივეს აკეთებს. შუშაზე ხო არა? აა, აქაც საკმარისია, მაინც უნდა გამოცვალო ყველაფერს, აი მოშნად გაღუნული არც ერთი არ არის რა, ოდნავ დეფორმი. ანუ რო გითხრა რომ რაღაცა კატასტროფაა, არც ეს არ არის რა. ესე იგი მაინც ყველა უნდა დავცვალო. კაი, ეხლა წავა მეორე მხარე იგივე. Hello, it's me. მეტკის ეფექტს გავს ძალიან, ანუ ვანუსის გ-ების. არა, მეტკა ვერ გადახდება, ვანუსია გ-ებული ამას ისეთი პატარა ცეპი აქვს, რომ ეგ თუ გადახდა კარგად ქონია საქმე. მაგრამ ფუშროდები ესე, ანუ ესე უნდა გამოიყურებოდეს, აი ესე. ესე არა. არც ეგენი არა იდეალური, მაგრამ ნუ არც ესენი არ არის იდეალური, მაგრამ ესე ნამდვილად არ უნდა იყოს. ეხლა ბოლო ნახე რა ამოვა პროსტა. მაგრამ მაინტერესებს აი ეხლა რა ამოვა. საიდან გავ იცი? ცერად გიყურებ და? ბიჭო, ყველა ხო აი ან აი ესე აი ეს ესე იყო. დაღლილი გიყურებ და ხო? ყველა ოდნავ იქნება რა, ანუ მერე გადავამოწმოთ ყველა ერთად რა. აი აი ძალიან საინტერესო აი. ვა, არა და სწორია. ნუ მთლად საამაყო ვერ არის, მაგრამ აბა მოდი. დავიწყო? ხო. ამის მოცელიც დადის. თავების გარდა. ეხლა ქვევით რა იქნება, მაგრამ მაინტერესებს იმაში რა ქვია. ამის ნაპრალევში. შეიძლება იყოს ხო? არა. არა, რაცმედველი ყველა ვარიანტში იცვლება ისედაც. ვანუსი უნდა გავაუქმოთ ამ ძრავზე. კაი, ახადე გალოკა. ახადე. აუ, არა, სანამ გალოკას ახდი ერთ წამს, აბა ძრავი დაატრიალე. ხო ტრიალდი. წესით უნდა დატრიალდეს, მეც ეგრე ვთვლი, მაგრამ მაინც. ამას რახე, კლაპანი გაღუნული აქვს. ხო. ხო, სად ადგას, აბა შეხედე, არ დატრიალდება. ამას უყურე, აბა სად დგას. სიმაღლეში შეხედე. ხო, არა, დაკეცილია. კლაპანი ლევრთზე ჩატ. ხო გითხრა ერთი ცალი აქვს გაღუნული. ხო, ანუ იმხელა წრეს აკეთებდა, რომ ერთი ეყუდებოდა რა. აქეთ კი ყველა ჯამში. ერთ წერტილში ეყუდებოდა. კი ბატონო, კაი, ახადე. ო რა. ბიჭო. აი ეს ეხა ჩაყრილია. ჯერ ამოწმინდე და მერე ჩავიხედოთ, ნუ. ჩაყრილია ეს. ინჟექტორიდან ჩავყარ. არა, ეხა გვერდიდან გალოკა ხო აქ დგას. აუ, ეთანხმები გვიაკვეთ. ახადე ეხა ეს პროკლადკა. აჰა. კი, წინა უმანდარიო. მანქანის სავა თუ გინდა ამერიკული უნდა დაშალო. კი, ყველაფერი ზედა წერია სად რა არის, როგორ მიდის, როგორ დგება. ესენი მოუშვი. იქითა უფრო მაინტერესებს ეგ, მაგრამ კაი, ჯერ აქეთაც ვნახოთ. ეგ არა არის და ეგ არის მიმმართველი, რომელიც ხო, ფუშროდის მიმართველია რა. ქვევით, ამის ქვევით დგას უკვე ეს რა ქვია, რასპედვალი. და ამას ქვევით როლიკები აქვს რა. ეგ შუიდან არ გამოდის? რასპედვალი წინიდან შუიდან გამოდის, კი. მოკლედ. ეხლა რა სხვაობა ამ ორ მიმმართველს შორის? ანუ სხვათა შორის ცოტა ის აქვს ნამუშევარი, მაგრამ ისეთი განსაკუთრებული არაფერი. წესით ახლებიც იმუშავებს. ეს არის კლაპნების გათიშვის მექანიზმით, ეს გათიშვის გარეშე. ზოგადად ამ ძრაოს აქვს ესეთი მექანიზმი, რომ ოთხი ცილინდრი ეთიშება და დადის მხოლოდ ოთხი ცილინდრი თვითონ ეკონომიურობისთვის. ნუ ცოტა ეკონომიური არის, რა თქმა უნდა, სტანდარტულთან შედარებით, მაგრამ საკაიფო ტვინის დრელია რა. ხო და ეხა ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ იქითა გალოკაზეც კაკრას ცილინდრების გათიშვის გამოწვეულია ის პრობლემა, რაც რეალურად ამ ძრავს დაემართა და რის გამოც კლაპანი გაღუნა. ჩემი მოგზარებული ვარაუდით, სადღაცაც წნევა ზეთის აი ამ ფლეითიდან გადის, ამ ფლეითში აყენია სოლენოიდები, აი ამაში აყენია სოლენოიდები და ამ სოლენოიდებიდან მიეწოდება წნევა იმ ცილინდრებს, რომელიც უნდა გაითიშოს, უფრო სწორედ ძირითადად მიეწოდება და ეთიშება წნევა, რომლებიც უნდა გაითიშოს და ის ცილინდრები მაგ შემთხვევაში ანუ კლაპნები აღარ იღება. ჩემი მოგზარებული ვარაუდით წნევა მაინც გააპარა ამ თვითონ ფლეითმა, გაუშვა იმ კლაპანში, რომელშიც არ უნდა გაეშვა, შესაბამისად კლაპანი დარჩა ღია და დააწია მოუკლა დედის მოსაკლავი. აიცა, ეგრე არ გამოგვივა. არა და ორივე ბურბული დგას თურმე. რა იყო, დაიჯვი? რომ მომაჯვა? უი. უი. თან რა შემომასხა შეჩე. უი. და აქ მოშ, უი. წნევა აქ ამდენ. სად აქვს წნევა დაგროვებული? ბიჭო, ამა იქ ხო არა აქ, რა ხდება, ე? ბოლტებში წნევა რატო აქვს? რა ხდება ძმაო? და რაღაც თეთრი სიტყვა. წყალს გავს რა. წყალი, ანტიფრიზი რაღაც ეგეთს გავს რა. შიდებში არ ისვრის თან, გარეთებში ისვრის, ხო? არა, შიდა მას გაისროლა. და აქ ანუ ბოლტებში რა რაოდენობის სითხეა, რომ ასხავს. რა ხდება ჩემო ძმო? ესეთი თუ რამე მენახავს? აი რავი. ახ ეს კაცი ვარ და არაფერი მინახავს. აქ ნახე რეები ამოდის შეჩემა ბოლტებიდან. რა ხდება ძმაო? ბიჭო, მე რა მაინტერესებს, იცი რა, ეს ქვიშა არ ეგ ეხა ჩაგვეყარა. ეგ არა უშავს. და სხვათა შორის ერთი შეხედვით ცილინდრები კარგად გამიყურება, ეხა რომ ამოწვინდა მერე ვნახოთ უკვე რა. წეღან ვაპირებდი დატრიალებას, მაგრამ აღარ დავატრიალე, იქ კლაპანს რო დავხედე. მესამე კლაპანს შეხედე, იქიდან მესამეს. ესე. დაჟე ამოტრიალებულსაც გაჩვენებთ ეხლავე. აა ეგ ვაფშე არ გამისწორდა. აი ეგ საერთოდ არ გამისწორდა. გალოკა ლევრთზე ჩატ, აქ უყურე შეჩემა რა ხდება. მაინც სვეჩი სად არის? აა სვეჩი სად არის? სვეჩი უნდა იყოს აი აქ. ხო, მოხსნილია. სვეჩი, ამას ვინც ადიაგნოზებდა იმან მოხსნა. კაკრას მაგიტო აქვს მოხსნილი. იმენა ერთი სვეჩი აქვს მოხსნილი. ან ყველა და ის ქონდა. ყველა მოხსნილი ქონდა და ეგ ერთი წალი დახვდა სულ ბაგე. ყველა მოხსნილი ქონდა ნამდვილად ხელი ტრიალებს. კლაპანი აი იქ სადღაც პორშინში ეგდება, შეგვიძლია პორშინიდან ამოვიღოთ კლაპანი. არა, ასე ვერაფერს ვერ ავიღებთ, როგორც ადღლეზილი იქნება, ატყლიზნილი. აი კლაპანი, აგე. აი კლაპანი თუ არ არის, ეს არ არის კლაპანი? ეგე თუ ვერ ამოვიღე. აგე თუ ვერ ამოვიღე. არ არის ეს კლაპანი? არის. არის. იქნება ცილინდრი გადარჩენილი. რანაირად შეჩემა. მოიცადე ეხა ეგ უნდა ამოვანგრიო. არ გააფუჭო ეხა. შენ შეაგროვე ნაწილები. ელეს ის არის შეჩემა. ბიჭო. პალიცი კაი აქ. ამას ესე ვერ ამოვიღებ? მე მგონი პალიცი კიდე შიგნით არის. არა, ჩავაგდე პალიცი აღარ არის. და დანარჩენი ნაწილებიც კარტერში ჩავყარი. პორშინის ექსტრაქცია. ბიჭო. ჰა. მე მგონი მართლა გადარჩენილი შეჩემა არ კაი. ეს თუ მართლა გადარჩენილი იყო, შეიძლება გაბ შეჩემა. შეიძლება ვასფიცაო, შეიძლება გადარჩენილი, შეიძლება კი არა გადარჩენილია ძმა. ჩაიხედე მოდი. ეხლა ამას უყურე შეჩემა რა ამოვიღე. ეს ცილინდრი თუ გადარჩენილი იყოს. მე თუ არ გამოვუხლებდი ეხა. კაი, მათხოვე აბა ბაბა მეც შევხედო ერთ წუთს. მოიტანე ფანარი შენ ჩაგხაზამ ამაზე ციერმა. ფანარი მომეცი ეს რა თქინდა რომ მასხავ. ჩაიხურე რომ მზად არის. აა ზედა მხარე აქვს ჩახაზული. ზედა არაფერი ყველა ცილინდრი ეგრეა. არაფერი არ. ანუ ეს და ვნახოთ, გავზომავ რა. არის შანსი რომ მართლა ხონზე წევიდეს. არის მაგის შანსი. მოდი ეხა ესენი მიმართველები ამოვიღოთ. აქ აქცეული სად არის დედა აქ ნული. აქედან დაიწყო მთელი ისტორია. აი აქედან არის დაწყებული მთელი ისტორია. ცილინდრების დეაქტივაცია. La polizia, no. აი გასმურდლის მხარეს რა ხდება. აი საიდან არის დაწყებული მთელი აი აქედან არის დაწყებული ყველაფერი. დანარჩენები მანახე მაგ ქვედე მხარე. არც ისე ნორმალური არ არის. ზედს არ ვიცი რასაც ხავდრანი, მაგრამ შეცვალო, მე აღარ ჩავასხან. რაც ფედო არის ყველა ვარიანტში უნდა გამოიცვალოს, იმაზე უნდა გადაეწყოს უანუსოზე. უანუსო, ცილინდრების გათიშვა. დიდი ქამი დაუყენოთ შეჩემა, მაინც გადასანასტროიკებელია რა. აი ქათაუთი დაუყენოთ და ეს კანადით რომ მოდიხარ. მოიცა, ანუ ეს ეხლა უანუსიანია და უანუსოზე უნდა გადაეწყოს? ოკეი. ხო. შეიცვლება, უანუსოსი დადგება, რაც ფედვა მთლიანად შეიცვლება, უანუსოსი დადგება და მერე გადასანასტროიკება. ოკეი. დაიჯდა. ესეც ჩვენი უანუსი თავის კარგმავალი შკივია ნადო. აქედან კონტროლდება მიწულით გაწובה. მაგნიტი და პოზიციას ცვლის ეს ვანუსი მაგ მაგნიტით. ზეთი შედის როგორც სხვა ყველა მაგ ვანუსი რა მეტი არია იდეაში რა. ჩვენთან ყველაფერს ვანუსი ქვია და იყოს ეს ვანუსი. ამდენი რაღაც. ოპა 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 ოპა. რა? აი დავინახე რაღაცა და. ისა რა. მოგვეცი ბიჭო. ეს არის ჩვენი რას კი არა, რას ვრედვა? ის კარჩე. რა ჭირს და მივხვდი რაც ჭირს. გაჭედილზე იხრიალ. ხო. თან მაგრად არის ნახრიალები გაჭედილი ისე. ჩაქრაზე არა. ჩაქრა. აა, ჩაქრობამდე არ მოდი შეხები გეხვეწები. მოდი. აი რამდენი ხნის ბრძოლა აქ, იცი გავლილი? მოშნად. ეგ ერთი ჩარტყვით და ორი ჩარტყვით არის. ეს არის აი იმენა ძალიან ხო იძახდნენ რაღაცა პერებოივით ქონდაო თუ რაღაც ეგეთი. უი უი. წვეტი არა აქვს შეჩემ შეხები. ანუ ამას უყურე, შენ ესეთი რას უყურებ, ხო ნანახი არ გაქვს ხო? შენ კი არა არც მე არ მაქვს ნანახი. ხო. რას ვედარით ნაგავში. რა მიხარია, ანუ რადგან მაინც წვეტი და განაგავდა კიდე არა უშავს. ო, მაგის კლავიშები კაი ნახრიალებია ბიჭო. კი. უჰუჰუ. რას პედალზე ეტყობა რა კაი ნახრიალები. მაგას როგორ გაზომა? როგორ რა? გაზომა. ნუ ტრომბი არა, გაზომით გავა, გაზომით. ჩავალ, მაგრამ ვაფშე რა ეს არის რა ქვია. შეცვლა არ იქნება. კაი, ბოლო გეომეტრი უსვია უკანასკნელს. დაუჭირო? სად არის? უნდა დაიჭირო. გამო. ეხლა. გამო, ხო გამო. აქეთ არ. კი, ეგ არის. ნა, ეს წინა როგორი კერამიკული დაფარული კლავიშები. ეს უი, უი. უბრალო. ან გაწყვეტილი. ო, დაჟე ეგეც გაწყვეტილია? ხო. ბოლტები მოუღება შეჩე. ეხლა ესენი არ მიტყიათ ჯირადიო, თორე შატუნები უნდა დაცოლო ამის გამო. ამას კიდე წესიურად გავზომო. ანუ თითქოს შატუნებში არ გვაქვს პრობლემა. ერთი შეხედვით. არ იცი, ახალ პორშენს თავისი იქნება. მაგას როგორ გაზომო? ამას ეხლა შეჩემ. ამის გაზომვას რა უნდა? არა, კაი მყარი არის. ბიჭო, ეგ უნდა მეთქვა, კაი მასიური კი არის. უი, პორშენი გავტეხე. უი. კალენვალს მინიმუმ პოლიროვკა უნდა. ო, არა წმენდა აშკარად. ხო, მინიმუმ პოლირება შემოწმებაზე მიდის ეს კალენვალი. ოჰოჰო. აქეთაც. იუკა აღარ აქვს. კაი დროს დაიშალა. რეგო და ეს ცოტა გვიანია. არა, კაი დროს დაიშალა, თორე გაფუჭდებოდი. კალენვალი კი ტრიალებს, ხო? კალენვალის კლავიშები კაი იქნება. მე მენახავ თუ არა. კაი, შეჩემა, მართლა რატო? საიდან დაადები, პაპა? რა იქნებაო, კაიო? ვიცი, დავინახე. არა და რა, მართლა რა კარგად ტრიალებს. მოდი კადი შეხედე ერთი რა. რატო ტრიალებთ? ვაფშე. იმედი მაქვს ან რა წერია რომელი რა. აწერია. სად? მაგას არ აწერია. 2 3 4 5 და ისრები აქ აქეთ. აბა სად წერია? 2 3 თავისი ისრით 4 ისრით 5 ისრით. ისე ვერ ვხედავ შეჩემა რა ყველა. ეგრე ერთიანი ამას წერია. მერე? კი, რა წერია, ეგ ერთიანი ისრით. კლადიშებს დედის კლასელები აქ. რატო ტრიალებთ აი? მე რა ვიცი შეჩემ. ჯობი კალენვალი ისე ტრიალებს და მეგონება. გუშინ ჩემი აწყობილი იყოს. ვა! იმენა აი ეს კალენვალი აი როგორ ბეწვზე გადარჩები. აი ცვეთში ბეწვზე. რო არ დაშლილიყო გადარჩება. კი არა და გაფუჭდებოდა. დედა ქონდა იგივე. ცვეთში რანაირად. ეს ზეთი აღარ ჩანს. არ ვიცი დაგესალმე, მაგრამ აი ეს რაღაცა მანქანაში აღარ ჩანს. მაქეთ არ აგვშავს. იმასთან შედარებით შეჩემა რა. რა პაპა რა სიძახი წერა? კარენოის კლადიშებიო როგორი იქნებაო? თურმე ძალიან მატყუარა ყოფილა ამერიკული მოტორები. ხო. ზედა მხარეებს კიდე არ აუშავს. არ აუშავს რა იმასთან შედარებით. აი ისინი მართლა როგორ იცვლება აი? აქედან რა. ტკლუმპ და ტრიალი გამოიღე? არა შეჩემა ტრიალი კი არა, იმენა პიზდეციანი შესვლა. სპეციალურ ხელსაწყო უნდა და უნდა გამოპრესო და შეპრესო თავის ადგილზე. არ იქნება ადვილი საქმე. აი всё. ვერდიქტი გასაგებია. რა, რა იყო? აუ რა საყვარელი ხალხი არიან. რა იყო? ამას შეხედე. აქ. ამოჭრილი რო. მოჭრილი რო არ კლადიში? ეს ხო მოდერნიზებული ბლოკია იდეაში რა. თავის დროზე მაღალი წნევა ამ ბლოკს არ ქონდა და კიდა რა. და დედირკა გაიარეს. მერე აუ აქ მაღალი წნევას უჭური გვჭირდებაო რა. კაი რაღაცა აქვს დაწყობილი, სხვა შორის ვერაფერს ვერ იტყვი. მომწონს, როგორც მანამდე მომწონდა. პროსტა ნოლიდან გვიწევს ძრავის აწყობა, რატომღაც იმედი მქონდა გუშინ ძრავი რო დატრიალდა მანქანიდან რო ვიღებდით, რომ ერთი კლაპანი გვექნებოდა უბრალოდ გაღონული და იმის გამო ვეყუდებოდით და მაგიტო არ ტრიალებდა. თუმცა ჩვენი თეორია სრულიად გაუმართლებელი აღმოჩნდა და ამიტომ წინასწარ თეორიები არ უნდა ჩამოვაყალიბო ხოლმე ადამიანმა. მაგალითად, როგორც ეხლა პაპում ჩამოაყალიბა, რომ კლადიშები კაი იქნებაო, მაგრამ კალენვალი არის, რავი, შეჩემ რამხელა ჯერ მარტო რამხელა კადრები აქვს ამას, აი იმას რა უნდა დამართო. რაც კარგია, კარგია, ვერაფერს იტყვი. კალენვალზე დასაწუნი ნამდვილად არაფერი არ ვარ. მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო. შემდეგი საინტერესო ვიდეოთი დაგიბრუნდებით. ამ მანქანის აწყობის ვიდეო იმედი მაქვს, რომ შემდეგივე იქნება და ნაწილები სანტა ბარბარას სერიალად არ გადაიქცევა და ამ წელში ჩამოვა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ერთი 10 ვიდეოს მერე არ გამოჩნდები და დღეს ვაწყობთ იმის, რა ქვია, ესკალეიდის ძრავს, აი ჩვენ ნაწილები ჩამოგვიდა, ანუ იმედი მაქვს ეგ ეფექტი არ გვექნება. მოკლედ, დროებით შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. ხო, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს, თუ კიდევ მოახერხე რომ არხი არ გაქვს გამოწერილი და მაზუთიანი ნაწილების ყურება გაინტერესებთ, შეგიძლია გამოიწერო, იმიტომ რომ მაზუთიანი ნაწილები ჩვენი ცხოვრების არანაყოფელი ნაწილია და კიდევ ბევრი გვექნება. დროებით.